ვეტერინარული პრეპარატების გამოყენების სახელმძღვანელო მესაქონლეობის სექტორში. Ახალი გზამკვლევის მიზანი ვეტერინარული პრეპარატების სწორი და რაციონალური გამოყენების შესახებ ფერმერთათვის ინფორმაციის მიწოდება, რათა ცხოველთა ჯანმრთელობა და კეთილდღეობა მაქსიმალურად იყოს დაცული. Იგრძისა და ხორცის სექტორში სანიტარიულ და ფიტოსანიტარიულ სტანდარტებს გააუმჯობესებს. გზამკვლევი პროექტი ინვესტირება უნებელ და ხარისხიან მესაქონლეობაში ფარგლებში ფინანსდება. Მას ამერიკული ორგანიზაცია Land All Lakes Venture 37 საქართველოს ფერმერთა ასოციაცია ასთან პარტნიორობით ახორციელებს. Თემაზე ვრცლად სასაუბროთ. Პროექტის ინვესტირება უნებელ და ხარისხიან მესაქონლეობაში დირექტორის მოადგილე გვერდდება. ჩემს კითხვებს ლაშა ავალიანი უპასუხებს. საღამოშვიდობის ბატონ ლაშა, თუ გესმით, ჩემი ხმა. საღამოშვიდობის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა დათმობილი დროისთვის. მადლობას გიხდით თქვენ მონაწილეობისთვის. ბატონ ლაშა, მოკლედ, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ახალი გზამკვლევი შეიქმნა ვეტერინარული მესაქონლეობის სექტორში დასაქმებული ფერმერებისათვის. თავდაპირველად რომ გვითხრათ, აი რატომ გახდა საჭირო პრეპარატების გამოყენების სახელმძღვანელო შეგეკმნათ? დიახ, საჭიროება განაპირობა დღეისათვის არსებულმა სიტუაციამ. კერძოდ, მოგეხსენებათ, მრავალი წლის ჩავარდნების შემდგომ ვეტერინარის დარგი და მესაქონლეობის დარგი, ესე ვთქვათ, ნენელა ვითარდება, თუმცა არის ჯერ კიდევ დარჩენილი რიგი გამოწვევები. მაგალითად, არ გაიცემა დღეისათვის რეცეპტები, ვეტერინარული რეცეპტები. ეს რას ნიშნავს? შესაბამისად, ყველა ფერმერს შეუძლია თავისი სურვილისა და შეხედულების მიერ შეიძინოს ვეტერინარული პრეპარატი და გაუკეთოს თავის ცხოველს, რაც მრავალ პრობლემას იწვევს, როგორც ცხოველის ჯანმრთელობის კუთხით, ასევე მისგან მიღებული პროდუქციის უნებლობის კუთხით. აი თქვენ ახსენეთ ვეტერინარული პრეპარატების შეძენა. ამ საკითხთან მიმართებაში რა კრიტერიუმები უნდა დააკმაყოფილონ ფერმერებმა, რომ შემოხდეს, მოახდინონ შეძენა პრეპარატების? სწორედ ეს ინფორმაცია დეტალურად არის მოცემული ჩვენ სახელმძღვანელოში. ეს არ არის დაუშვათ რომელიმე კონკრეტული პრეპარატის რეკლამა, ეს არის ზოგადი ინფორმაცია, თუ რა უნდა იცოდეს ფერმერმა, მაგალითად, როდესაც აპირებს ვეტერინარულ პრეპარატის შეძენას, მის ტრანსპორტირებას, მის შენახვას, თუნდაც განადგურებას, სად უნდა შეიძინოს, რას უნდა მიაქციოს ყურადღება. ასევე მოცემულია ინფორმაცია თავად ვადების შესახებ, დაუშვათ პრეპარატის ვარგისობის ვადების შესახებ და ინსტრუქცია, რა ინფორმაცია უნდა ვეძიოთ ინსტრუქციაში, როგორ გამოვიყენოთ გახსნის შემდგომ. ეს მარტივი მაგალითი რომ გავაკეთოთ, ყველა უყურებს ვადას, სადამდე აქვს პრეპარატს ვადა და ავიწყდებათ ზოგ შემთხვევაში, რომ გახსნიდან ამ პრეპარატს სრულიად სხვა ვადა აქვს. აი შევადაროთ, მაგალითად ავიღოთ რძის ბოთლი, მაღაზიაში ნახეთ რძის ბოთლი, რომელსაც შეიძლება ჰქონდეს ვადა 2 თვე, თუმცა ჩვენ რომ გახსნით ამ რძის ბოთლს და ნახევარს მოვიხმართ, ისევ 2 თვე არ იქნება ვადა, ხომ? ანუ მას ძალიან შეუმცირდება ვადა, ძალიან მოკლე პერიოდში უნდა გავხარჯოთ. იგივე არის ვეტ პრეპარატ პარატების შემთხვევაში, რასაც სამწუხაროდ ბევრი არ ითვალისწინებს. გარდა ფერმერების პროფესიული საქმიანობის განვითარებისა, კვლავ გამოწვევად რჩება ფინანსებზე ხელმისაწვდომობა და ამ მხრივ, როგორც ვიცით, თქვენს ორგანიზაციას აქვს თანადაფინანსება. ამ მხრივ რა ეტაპზე ხართ ახლა? რამდენი რამოცულობის გრანტები გაეცით ამ ეტაპისთვის? გარდა სასწავლო საინფორმაციო მასალებისა და ტრენინგების განხორციელებისა, რომელსაც აქტიურად ანხორციელებს ჩვენი პროექტი ინვესტირება უნებელ და ხარისხიან მესაქონლეობაში, ასევე ჩვენ გავცემთ თანადაფინანსების გრანტებს. უკვე მესამე კონკურსი გამოაცხადეთ და მიმდინარეობს განაცხადების განხილვა. დღეისათვის უკვე ყავს 30 ფერმერი და გადამამუშავებელი ჩვენი გრანტიორი. ჩვენ ვახორციელებთ 50-50-ზე თანადაფინანსების პრინციპით. საშუალოდ $25,000 ეკვივალენტი ლარში, აი ეს თანხა არის, რომელიც საშუალოდ გაიცემა ფერმერებზე სხვადასხვა დანიშნულების მიხედვით. ბატონ ლაშა, აქვე მინდა გკითხოთ მერძეული ფურის საკვები ულუფის გამომთვლელ პროგრამაზე, რაციოლს გულისხმობ. რამდენად ხდება ფერმერებში ამ პროგრამის დანერგვა და ზოგადად თუ არის მათგან ამ მხრივ მზაობა? გარდა ამ სახელმძღვანელოსი, რომელსაც დღეს წარმოვადგენ დიდი სიამოვნებით, ასევე ჩვენ სხვა სახელმძღვანელოებიც გვაქვს გამოცემული, მათ შორის თქვენ ახსენეთ ის სახელმძღვანელო და მასთან არსებული ელექტრონული პროგრამა, ეს არის რაციოლი, რომელიც დაეხმარება ფერმერებს დააბალონსონ თავიანთი ცხოველების საკვები ლუფა და შესაბამისად უფრო ნაკლები დანახარჯებით მიიღონ მეტი პროდუქცია, ისე რომ ცხოველის ყველა მოთხოვნილება, ცხოველის ჯანმრთელობა და მისი კეთილდღეობა დაცული იყოს. ეს პროგრამა
შეიძლება შესაძლებელია რომ გადმოიწეროს ყველა დაინტერესებულმა ადამიანმა ბლოგი აგრონავტის მეშვეობით, ასევე ეს პროგრამა მეხსიერების ბარათზე დატანილი ეს პროგრამა თავისი სახელმძღვანელოთი პროექტი დაბეჭდა და გავრცელა სხვადასხვა ასე თქვა სააგენტოების მეშვეობით, მათ შორის რუსეთის ეროვნული სააგენტო, სოფლის მეურნეობის ექსტენსიის სამსახურები, ასევე აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტრო და ამ ღონისძიებებს ჩვენი პროექტი კვლავ გააგრძელებს.